მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსააც რადიო მაესტროზე. დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემებზე დღეს თქვენთან ერთად მარინა ჩიტაშვილთან ვისაუბრებთ. ჩვენი ტელეფონის ნომერია 2499460. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და დასვათ შეკითხვა ან გამოთქვათ მოსაზრება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა. Პირველ რიგში მინდა დავიწყო Mihail Saakashvilisa da Amerikis prezidentis mosaudneli shekhvedrit, ukve daigegma es shekhvedra. Zalyan bevri kitkhvis nishania imden tramdentats miukhedavat imisa rom rogor snobilia sakartvelos khelisupebas didi khani aks aseti suruli 4 tsilis ganmalobashi aseti ofitsialuri shekhvedra ver mokherkhda prezidentebis. Obamas saprezidento vadis mitsurus shekhvedra shedgeba. Me mainteresebs tkveni azrit, aris es kveqnis mkhardasaceri შეგვიძლია თუ რა აღვიქვათ როგორც ქვეყნის მხარდაჭერა თუ შეგვიძლია აღვიქვათ როგორც ხელისუფლების მხარდაჭერა როგორ ფიქრობთ უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისათვის მადლობა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას მე პირდაპირ ასე კი პასუხობდით ეს არის ქვეყნის მხარდაჭერა და არც ერთ შემთხვევაში ეს არის კონკრეტული ხელისუფლების მხარდაჭერა იმ კონტექსში, რა კონტექსტითაც ამერიკის შეერთებული შტატები აცხადებს თავის მხარდაჭერას საქართველოსადმი, როგორც თავისი პარტნიორი ქვეყნისადმი და როგორც იმ ქვეყნისადმი, სადაც ის დაინტერესებულია, რომ განვითარდეს დემოკრატიული პროცესები. Თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რაც გააკეთა, როგორი განცხადებაც გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში ბასმა, მან პირდაპირ რამოდენიმეჯერ თქვა მთელი მისი ელჩობის პერიოდში, რომ ის და ამერიკაში, ის როგორც წარმომადგენელი ამერიკის შეერთებული შტატების, მხარს უჭერენ საქართველოში დემოკრატიის განვითარებას, მხარს უჭერენ საქართველოს როგორც სუვერენულ ქვეყანას, არ აღიარებენ რუსეთის ოკუპაციას და არ აღიარებენ აფხაზეთს და ოსეთს, და ისინი მაქსიმალურად არიან დაინტერესებული იმაში, რომ საქართველო იყოს სამხრეთ კავკასიის რეგიონში მათი სტრატეგიული პარტნიორი. Და უფრო მეტიც, ისინი მაქსიმალურად არიან დაინტერესებულნი იმაში, რომ 2012 წელს ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები, რომლისთვისაც სულ რაღაც გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით თავისუფალი არჩევნების ჩასატარებლად ოფიციალურად ხელი მოეწერა შეთანხმებას, რომელსაც ჩვენი მხრიდან იუსტიციის მინისტრმა და ქალაქის მერიეს წრებოდა ამ შეხვედრას ხელი მოაწერეს და შესაბამისად ეს უნდა განვიხილოთ როგორც ქვეყნის მხარდაჭერა და არავითარ შემთხვევაში კონკრეტული ერთი ადამიანის მხარდაჭერა. Უფრო მეტიც ოფიციალურ განცხადებაში, რომელიც იყო გამოქვეყნებული ოვალურ კაბინეტში შეხვედრასთან დაკავშირებით, ბოლო წინადადება ეხებოდა იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მაქსიმალურად არის დაინტერესებული, რომ 2012 წელს ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. თქვენი აზრით, რა შემთხვევაში შეიძლება არ ჩაითვალოს თავისუფლად და სამართლიანად საქართველოში ჩატარებული არჩევნები, ანუ არ ჩაითვალოს ლეგიტიმურად? Როდესაც ბიზნე ივანიშვილმა გააკეთა განცხადებები პოლიტიკას შემოსვლასთან დაკავშირებით, მან ასეთი რამაც თქვა, რომ თუ მას არ მიცემენ საშუალებას ჩაერთოს საარჩევნო კამპანიაში და მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, მაშინ ეს არჩევნები არ ჩაითვლება ლეგიტიმურად. თქვენი აზრით, რა არის ის ზღვარი, რომლის შემდეგაც ისეთი სტრატეგიული პარტნიორი, როგორიც არის ამერიკა, ისეთ ქვეყანას და ხელისუფლებას, რომელიც საოცარად გაფართოებული მისიით მონაწილეობს ავღანეთში, ანუ გაცილებით მეტი ჯარისკაცით, ვიდრე თუნდაც ნატოს წევრი ქვეყნები, ვთქვათ 100,000 სულ მოსახლეზე თუ დავთვლით, არ ჩაუთვლის ლეგიტიმურად არჩევნებს? აი, სად შეიძლება იყოს ეს ზღვარი, როგორ ფიქრობთ? Დავიწყოთ იქიდან, რომ მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორის არსებობა ალბათ არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ყველაფერი მოწესრიგებული იქნება სხვა, გამოაცხადოს, რომ ეს არჩევნები არ არის ლეგიტიმური. მაგრამ აუცილებლად იქნება, მოკლედ თეორიული რამოდენიმე მოდელი განვიხილოთ. პირველი მოდელი, წარმოვიდგინოთ, რომ ყველაფერი ჩატარდა თავისუფლად სამართლიანად და ბიძინა ივანიშვილს არ დაუბრუნეს მოქალაქეობა. ასეთ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები და ყველა სხვა ქვეყანა, მეგულისხმობ ევროკავშირის ქვეყანებსაც, რომლებმაც არაერთჯერ გამოაცხადეს, რომ ისინი მაქსიმალურად არიან დაინტერესებული თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებით საქართველოში, ისინი იტყვიან, რომ არჩევნები ჩატარდა
და სამართლიანად, მაგრამ იყო დარღვეული ის პრინციპი, რომ ყველა მოქალაქეს არ მიეცა უფლება მიეღო არჩევნებში მონაწილეობა და სრულიად გაუგებარია, რატო ჩამოერთვა იმ ადამიანს მოქალაქეობა, რომელმაც თავის ქვეყანაში გააკეთა ამდენი რამე და პარალელურად მას არ აქვს არანაირი სხვა დანაშაული ამ ქვეყნის წინაშე. Ეს არის ერთი თეორიული მოდელი, მეორე თეორიული მოდელი გახლავთ ის, რომლისაკენაც მე უფრო ვიხრები, მე არ მგონია, რომ ყველაფერი ჩატარდეს თავისუფლად და სამართლიანად და ასეთ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი თავისი ალბათ მრავალრიცხოვანი დამკვირვებლებით ისინი ერთმნიშვნელოვნად განაცხადებენ, თუკი გავითვალისწინებთ აქამდე ჩატარებულ ყველა არჩევნებს, სადაც იყო ლაპარაკი, რომ არჩევნები ჩატარდა პრინციპში კარგად, მაგრამ იყო ეს დარღვევები, აი ეს პრინციპში კარგად იქნება მოხსნილი და იქნება გაცხადებული, რომ აი ეს დარღვევები არ არის სრულიად, უბრალოდ ეს დარღვევები არის მაჩვენებელი იმისა, რომ საქართველოში არ არის ჩატარებული თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ახლა რა შეეხება ავღანეთში მონაწილეობას ჩვენი, ეს ჩვენს ინტერესებში უფრო შემოდის, განსაკუთრებით იმის კვალობაზე, თუკი 2014 წელს და როგორც არის დაგეგმილი ამერიკის შეერთებული შტატები აპირებს ავღანეთიდან თავისი ჯარების გაყვანას, ამიტომ ავღანეთში მონაწილეობა შედის უფრო ჩვენს ინტერესებში, რითიც ჩვენ ვამტკიცებთ, რომ დიახ, ჩვენ ნამდვილად ვართ სტრატეგიული პარტნიორი და მაქსიმალურად მონაწილეობთ და მხარს უჭერთ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გატარებულ პოლიტიკას, ვიდრე ჩვენთვის ძალიან დიდი რაოდენობა ჯარისკაცების, ვიდრე ის, რომ ეს ამერიკას ეს ჯარისკაცები ჭირდება. არავინ არ დაობს იმაზე, რომ ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები ძალიან წარმატებულად და პატიოსნად ასრულებენ თავის დაკისრებულ მოვალეობას და ამაზე თქვენც უყურებთ იმ სიუჟეტებს, რომელსაც გადმოსცემენ. არავინ არ დაობს იმაზე, რომ ისინი არიან კარგი შემსრულებლები, მაგრამ ერთჯერ კიდევ ვიმეორებ, ეს არის ჩვენს ინტერესებში და მადლობა ყველა იმ ჯარისკაცს, რომელიც პატიოსნად ასრულებს ამ წუთას საქართველოს ინტერესების დაცვას ავღანეთის ტერიტორიაზე. Anu, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის სტრატეგიული პარტნიორები, ისევ გავიმეორებ ISAF-ის მისიიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, მიდგომა არჩევნების შედეგის ლეგიტიმურობა არ ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით დაუშვათ საქართველოსა და ბელორუსიის, ან რუსეთის მიმართ, თანაბარია ამერიკის, ანუ ერთი და იგივე პირობებში დაუშვათ ბელორუსიაში და საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს, ერთი და იგივე დარღვევებით, ერთნაირ შეფასებას მისცემენ? ეს ძალიან რთული კითხვაა, მე ამას ნამდვილად გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს 20 წლის განმავლობაში იმდენად დიდი დახმარება გაწეული საქართველოსათვის, რომ მისთვის ამ დახმარების საფასურად აშენებული დემოკრატიული ქვეყანა ნამდვილად მნიშვნელოვანია. ამიტომ მათთვის საქართველოში დემოკრატიულად ჩატარებული არჩევნები და ამ ქვეყანაში დემოკრატიის რეალური ინსტიტუციური გამტკიცება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იქნება. ეს ჩემი პირადი მოსაზრება გახლავთ, თუმცა ვერ დავიჩემებ, რომ ეს ნამდვილად ასე იქნება. თუმცა ჩემი მოლოდინი ასეთი არის. ზარია ქალბატონი მარინა, ჩვენს ეთერში მოდით მოუსმინოთ მაყურებელს, გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. Გამარჯობათ, ეთერში ხართ. Როგორც ჩანს, პრობლემაა ზართან დაკავშირებით ტექნიკური. Ჩამონათვალი იყო თეთრი სახლის განცხადებაშიც და შემდეგ უკვე საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განცხადებაშიც იმ თემების, რაზეც შეიძლება ისაუბრონ საქართველოს და ამერიკის პრეზიდენტებმა. თქვენი აზრით, რა იქნება ყველაზე აქტუალური ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მართლაც არჩევნები და დემოკრატიის განვითარება, რომელზეც ასევე იყო აქცენტი გაკეთებული? Კიდევ თქვენი აზრით, რა მხრივ არის საქართველო დღეს საინტერესო ამერიკის შეერთებულ შტატებისთვის, როგორც სწორედ სტრატეგიული პარტნიორი? Ну, ჩემი აზრით, საქართველო როგორც სტრატეგიული პარტნიორი ამ თვალსაზრისით საინტერესოა საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებისათვის, ისეთი ცენტრალური საკითხების განვითარებისათვის, როგორიც არის განათლება და სიღარიბის, ანუ ეკონომიკის გაძლიერება, იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდით ისეთ სიტუაციაში, როდესაც ჩვენი ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული და ასეთ შემთხვევაში ინტეგრაციის, ანუ ხელახალი რეინტეგრაციის, თუ შეიძლება ასე ითქვას, და საქართველოს სუვერენიტეტის აღდგენის ერთადერთი წინაპირობა გახლავთ ის, თუ კი საქართველოს ის დარჩენილი ტერიტორია, რომელიც ამ წუთას საქართველოს ხელისუფლების კონტროლქვეშ არის, იქნება წარმატებული, ეკონომიკურად კარგად განვითარებული ქვეყანა, ადამიანის უფლებები დაცული და შესაბამისად იქნება როგორც კარგი მაჩვენებელი კეთილდღეობის მშენებლობისა.
Rachecheba, usaptrobi, sakitrebs, asicem troașin, am dulatic nevela parakimazerom, usaptrobi, tolsazresit, usaptroba guliscom sasave, adamianuri usaptrobis maximal organ vitarebas, chemisazrit, esic neval, sevem, nișnulovani sakitri, sakartulus, șimim dinare, americuli, programe, bise, tu gavitual, se neptam, jamat, mim dinare, programe, bise, sustateheba, good governance, program, martulobi sistem. Biscaum Jobesebas, Romelitz, Romiltez, da, interesebule aris, America Shertebul Statebi. Ara ertheu isaubres, America Shertebul Statebi, oficialul Matarmat Genelema, Helisuplebis Gadecemaze. Arceunebis Xit. Ara oficialul Matarmat Genelebis, tumca ara ertii americani experti sunt Hridan, ara ertheu gamut cum la Musazreba, ce mi-a dat semn și mi-a dat semn. Mihail Saakashvili, dar ce n-a fost supravași, este cineva analogia rusul modelului. Tkveni azrit, rashem tkhovashi sheizleba, Amerikis Shertebuli Shtatebistvis, misaghebi igos, piradad Mihail Saakashvili, dar ce n-a fost supravași, ar gulisqvoba am shemtkhovashi mis gunds, romelis shezleba martlad darches khelis supravași. Raime formit, ikneba es premier-ministris, parlamentis tavshdomaris tu raime sva poste. Dezorganizirebuli Ara saimedo, gaurkoveli orientatsiis, ekstremisti opozitsiis arsebobis shemtkhovashi. Anu rogor stabilurobis ertaderti shesadzlo garantis. Ra tkma unda. Ეს იქნება მხოლოდ ასეთ შემთხვევაში იქნება მიხეილ სააკაშვილი სასურველი კანდიდატურა და გაერთიანებული ნაციონალური მოძრაობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სასურველი ვარიანტი ხელისუფლებაში დარჩენის იმიტომ რომ voi te să te cot orientas hotel s rodesat mamomitia America Shertebul Shtatebshi qopnam pirveli rats me movismine Philadelphiaši es iqo siamaqit motkhrobili ambave imis shesakheb tu rogor moxta pirvelat sopliaši rodesat prezidentma Washingtonma tkva me amouzure chemi vada Da, avertiot ახალი პრეზიდენტი, რომელიც გააგრძელებს ამერიკის შეერთებული შტატების მართვას. Ანუ ეს არის ის, რითიც დემოკრატია ამაყობს, როდესაც ავტომატურად მის შემდეგ, როდესაც მთავრდება ვადა, ადამიანები თვლიან, რომ ისინი ემსახურენ თავიანთ ქვეყანას, მათ როგორ შეეძლოთ შეასრულოს თავიანთი მოვალეობა და ისინი მიდიან პოლიტიკიდან და თუ გადავხედავთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, მხოლოდ Arstebi, ori prezidenti, romem holodirti mahsendeba, Franklin Delano Roosevelt, romem holod sami vaditi o arceul. Raceheba, ukatravat, raceheba, Saakashvilis, premier-ministrat Moslas, mi-ar mgonia roest, tavistavat, argi idee, osim, tol sa zresit, rom, Saakashvilis, tel tavisi, martelovis, perioci, mai zda mai zargamu učenie, tavirovorts. Economicuri, აღმშენებლობის დიდ სპეციალისტ, და მას ამ თვალსაზრისით სერიოზული ნაბიჯები არ გადაუდგავს. Ხოლო რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარეს, თუ გავითვალისწინებთ იმას, რა შეზღუდული უფლებები აქვს ახლა პარლამენტის თავმჯდომარეს, ეს მხოლოდ მისი, ასე ვთქვათ, ოფიციალური გახამძლება იქნება პოლიტიკურ სივრცეში. Darchenis, ce mi se azri? Magram, tu scoa șansi are kna masi mistrom darches khelisuplebashi. Shegueba tu ara is pirl kharishkhovan rols. Shegueba tu ara is ara pirl kharishkhovan rols. Anu pirveli piri akhali konstitutsiis sa konstitutsiulebis mikhedvit kveqanashi ikneba premier-ministri. Tumtsa aris kidev ori sakhelisuplebo tsentri. Garda premier-ministris institutisa, es aris parlamenti, es aris prezidenti. Nu, prezidenti gamoritskhuli avtomaturat. Ușoabeni mișe să zleblubas, experte bitrom, și zleba man, cu atât mai suros, parlamentul este ajuns de mare. Ara, mă es ideea, mă vismine, talian ta hlobuli pire bisagan, anu ima damiana bisagan, romlebit, ertian eronul modraubas mișne, holod ertia de trialur țalat, politicul țalat, sakartveloși, da, este neasovetul, iar romi, Mihail Saakashvili, au zleblat ce au dgeba. Satavesi eronul ertie naționalor mozraubas, rogurs partiis lideri, deși se bam se tismova parlamentii umravle sobit, tam holodam iz kvalobaze amuște amere premier-ministri, stătuitam gahteva parlamentist tavșdomarit magram.
Ასე შემთხვევაში მე ერთხელ კიდევ ვიმეორებ, რომ პარლამენტის თავმჯდომარედ ყოფნა კი ნამდვილად შესაძლებელია ასეთი ვარიანტიც, იმიტომ რომ ის მის გუნდში ნამდვილად თუ ასე შევხედავთ აქამდე არსებული თამაშის წესებით და იმ საარჩევნო კანონმდებლობით, როდესაც მთავარია პირველი ათეული რაღაცნაირად მოაწესრიგოთ და მერე ერთი ლიდერის კვალობაზე ისე როგორც ცხრის ფარას თავისი ყოჩი უნდა ყავდეს დანარჩენი ყველა იმას აძლევს ხმას. Ასეთ შემთხვევაში ეს სრულიად შესაძლებელი ვერსია და ვარიანტი გახლავთ, მაგრამ მე ძალიან სკეპტიკურად შევხედავდი ამ მოდელს, იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარეს ნამდვილად არ აქვს ის უფლებამოსილება, რაც აქვს პრეზიდენტს და თუ გამოვალთ წმინდად ასე ვთქვათ, პიროვნული ვექტორიდან, ხო, ეს საკმაოდ შეზღუდული უფლებამოსილების მქონე ადამიანია. Ჩემი აზრით, მიხეილ სააკაშვილისათვის ბევრად უფრო მომგებიანი იქნებოდა ის დროებით საერთოდ გასულიყო პოლიტიკური სივრციდან და 4 წლის შემდეგ დაბრუნებულიყო. პირობითად მას არავინ არ უშლის, რომ ისე თავიდან მობრუნდეს. Ეხა რას გააკეთებს კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილი, ეს ჩემთვის ძალიან ძნელად პროგნოზირებადია, იმიტომ რომ ობიექტურად რომ ვთქვათ, არავინ არ მოელოდა, რომ 2008 წლის შემდეგ ის კვლავ დარჩებოდა პრეზიდენტი, რაც მან წარმატებით შეძლო და დარჩა. Და არავინ არ მოელოდა კიდევ იმას, რომ ას ექნებოდა თუნდაც, როგორც ამბობენ, საკმაოდ შესუსტებული, ანუ საკმაოდ ქვემოთ ჩამოწეული რეიტინგი. ფაქტია, რომ ეს ადამიანი ამას ახერხებს. Ეხლა რა შეეხება იმას, რომ ის ყველანაირად შეეცდება, რომ ერთიანი ეროვნული მოძრაობა, ნაციონალურმა მოძრაობამ კვლავ შეინარჩუნოს ლიდერის პოზიცია, ესეც სრულიად გასაგებია. Ხოლო ფრაზა იმის, ხოლო თქმა იმისა, რომ აბა სხვა ვინ თუ არა ის, მაშინ ძალიან ცუდად ყოფნა ნაციონალური მოძრაობის საქმე, თუ მხოლოდ ერთ მიხეილ სააკაშვილზეა, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში რო წარმოვიდგინოთ, ღმერთმა კარგად ამყოფს და მიხეილ სააკაშვილს რამე რო დაემართოს, მაშინ არა ნაციონალური მოძრაობა იშლება თუ როგორ არის ამის საქმე? თქვენ როგორ ფიქრობთ, ასეა თუ არა, ანუ არის თუ არა ნაციონალური მოძრაობა, უდრის თუ არა მიხეილ სააკაშვილს? Არა, მე არ ვფიქრობ ასე, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად ყავს საკმაოდ ბევრი ადამიანი, რომელიც სერიოზული გავლენის მქონეა, შეიძლება ისინი არ ატარებენ ისეთსავე ქარიზმას, როგორც მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ მარტო ქარიზმით არ ხდება პოლიტიკური ძალების გამოვლენა. Და აქედან გამომდინარე, მე არ მგონია, რომ ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილი ჩვენიერ დღეს რო თქვას, რომ მე მივდივარ საქართველოდან და თქვენ რაც გინდათ, მეგობრებო, ის გააკეთეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია დაიშლება, ან როგორც პოლიტიკური ძალა წავა საქართველოს პოლიტიკური სივრციდან. Ამას მე ნამდვილად არ ფიქრობ. ის შეიძლება აღარ იყოს აბსოლუტური უმრავლესობა, მაგრამ ის იქნება ძალიან სერიოზული უმცირესობა და ეს მე ვთვლი, რომ ძალიანაც კარგი იქნება. ზარია ჩვენს ეთერში, მოდით მოუსმინოთ მაყურებელს. Გისმენთ ეთერში ხართ? მოგესალმებით. გისმენთ? იქნებ დაუწიოთ ტელევიზორს. Პრობლემა ისევ ტექნიკური, დარეკავს იმედია, ისევ მაყურებელი შეეცდება ყოველ შემთხვევაში. Კაბოტონ მარინა, გამომდინარე იმ აქტიურობიდან, რომელსაც იჩენს კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტი წინა საარჩევნო წლის დასაწყისში, უბრალოდ საარჩევნო წლის დასაწყისში. Ну, როგორ დაახასიათებთ ამ აქტიურობას? Ანუ ეს არის რეაქცია დაუშვათ ოპოზიციის გაძლიერებაზე, თუ წინააღმდეგ შემთხვევაშიც სააკაშვილი იქნებოდა ისეთივე აქტიური, როგორც არის დღეს? Თუ თქვენს ჰიპოთეზას გავყვებით და ასევე იმას, რომ სააკაშვილს სხვა გამოსავალი არ რჩება, თუ მას უნდა პოლიტიკაში დარჩენა, მაშინ ის უნდა მოვიდეს როგორც პარლამენტში სულ მინიმუმ პარლამენტის თავმჯდომარე, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ის უნდა ჩაუდგეს პოლიტიკურ კამპანიას სათავეში, ანუ თავის პარტიას უნდა ჩაუდგეს სათავეში. ასეთ შემთხვევაში შეიძლება სააკაშვილს დაეწყო ეს პოლიტიკური აქტივობა მოგვიანებით, რომ არ გამოჩენილიყო ასე ვთქვათ ოპოზიციურ მხარეს სერიოზული ფიგურა, მაგრამ ის ალბათ აუცილებლად დაიწყებდა ამას, იმიტომ რომ კონსტიტუციის გზით მას სხვანაირად არ შეუძლია რომ დარჩეს პოლიტიკაში. ანუ ასეთ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რომ ეს უბრალოდ დაჩქარებულია და ის წინასწარ იღებს უფრო ის
Sprinteris naslat, gadavida maratonul distanțiaze, deși se va miset, albat octombrie, mas mouțeus, asupcat aset regim și mușaoba. Dar tu, ca ucobit am hipoteze, mașina mea scoa ca musavale are knepota. Este aici ca voda, pirobita tu am para noiembrie, iar am taușat, da, aici ca voda, în augustoșie, în maișie. Imi zda mihedit, tu manam de opoziție, rogor mua herhebda, mă gândesc că pe Ivanișul inspectorul lui Arcopel, rogor mua herhebda, mobilizație, scho. Imi zda mihedit, rad suprasuste, i knea voda opoziție, mi tu progujem da, aici ca da sa acașul i-am acte obaz, da, ehla, imi scoa lo bazarom, opoziție, am ucă da, aici ca octombrie, da, ragața mu kmede, bebi sa acașul, ma gândesc pe ta, da, paralura trecurcean sa acașul, ma cargatici, strom Ivanișul, ucan arta i hebs, da, savisit cu azucan arta i hebs, anu izdar ceba. Politica și asta-ti sahit, iseti sahit, tu pola najreče este baro seriozul opoziție, uri pta șekmnas, asta ce am tot așa, am gadat cu taro, adrečartul lepo politicul, porcelași, ristuizacis maximal urate pe nepscola sa șualovas, romosacis am jamat plops. Deci, tu cotis, ora dikceva, am tot sa trestim, torom, tu ki mas șez gudeba, kavlenis spero, eu gulisco, kavlenis spero, șez gudeba, imitrom. Adamiane bisatvis da sakartvelos mosakhleobisatvis khelmisatsudami gaxdeba sva tipis informatsia, anu me gulisqob realuri informatsia rats sakartveloshia. Aset shemtkhovashi man kargat itsis ro nu khvebis sakmao raodenoba minimum 20-25% avtomaturat ejreba. Da shesabamisat es 20-25% ukve seriozuli danakargia, kho, mashi man unda imushaos. Nu s-a dat ormoții, ormoți de hutii procente, este garantirea აღების კვალობაზე. Aia mi Rachie, heba, mis gadat gomar, gadat gomasta, imas chaud gebatuara, is naționale bisia, sata, și rogur picrupt. Rarisk ebișem solia, sa cartulos prezident, este tu, am nabis gadat gaus. Experta artinați limișem sol, romesaris, ertaderti șansi, mis tu, romanu, gaum jobesos, situația, tauistus, tauis parteistus. Tumca arsebus musazreba, romesezreba, gargol, risk ebșeit sau desmihel sa cașulistus, cum rogur picrupt. Arcetii nabiji era arsebob si seti, romelsas tavisi risk factori arkondes, riski qovltvis arsebobs, amitom Saakashvilis tu moundeba, uprsot tu Saakashvili gadaqvitavs rom darches prezidentat, mashin mas riski eludeba imisa, rom mouzevs iset parlamentan mushaoba, romelits ar ikneba asetive loyaluri, rogorits mas dges qavs, me vitqoti amas loyaluba agar kvia, amas conformismi kvia da isit sruli, zalian gavs es mokletarvit kvira sac gavs es zalian. Holo, rače eheba imas rom istu gadadgeba mašin aset čem tkavaši, mašin mas moucev surti ertoba. Ovolsion tkavisatvis naklebat mas moucev surti ertoba mraval partiul parlamentči. Sadat, mas moucev coaliție bișecuna, albat, da mas moucev seriozuli debate pe opoziție asta. Aia se ce am trăit și romul sa, ir ce sa cașuili hom, rogor git hrat, es albat misi gada sa spatia, mi dar o prezidentat, prezidentoba albat, uka agarik neba, ertmișnovnat, naționalul imodraubis, candidatis hodri. Ai să te ertmișnul doamna garantire buli u cu are ikneva. Sulcota garantire buli meore turi ikneva. Magra meore mhri rariskebia. Meore mhri rariskebia, a se ce-am tvoiași, dar ce s-au cât și-am tvoiași prezidenti sua, premier-ministri, a se ve are ertmișnul doamna harda cerili, destabilizații, smagali riski sunt conecuerana. Da, are uli situație, romelșiat, misi, tundat izrat, aham, zanet, rostrul, zaliane, se tocat, ertimnișul, domnule, gavlemiani, zalauple, bizgan, horcele, ba, maximal, dorat, ikneba, șez gudul, iar tu, bușeptim, astro, sahakașul, tu, tavari, iar o, helisuple, ba, misi, zalauple, ba, cel de bode, scola, zeda, cola, perse. Asta ce am tăvășit, albat mai întâi prezidentat dar cena ucetesi variantia, vidre partiis liderat gahdoma, imis garantii tromodihar ara absolutori umravle sobit.
Iar gămurit sau imasrom ișeile, ba movide sumraule sobit. Amis garantie biară naire arar sob. Da, tan gansa cutre bite mișc alu bazar odesat. Sărteșor să tână magobro, ba da strategiul partenerii geune baro me auzile blat vikne bi ertimnișnul avnat. Tam curve berli mișe ramdena tikine ba este avisu pali arceune bi. Da, isin tam cu roble, am isi htebi, anara, imis gamorom, es mai zdamajc, es arirakvia, politikurat, gadaçqvetileba, aramet ubraud martev imis eis gamo. Balansi, shenarchunebulia im kveqanashi, da risk faktori, naklebia, destabilizatsiis im kveqanashi, rodesats kveqnis parlamentshi tsarmodgenilia am kveqnis qvela pena. Anu. Reprezentatul oba kvernis mosahleobis maximalurat are asahuli parlamentul. Radgan Čenšemt Hovaši e sarari, isini maximalurat stiloben, rosakanon de vlo organuši, es reprezentatul oba, igos maximalurat mihzauli. Ase Čenšemt Hovaši, ase tukat destabilizacii riskebi bevradem cirteba. A e sarari. Ase Čenšemt Hovaši, saakašvulsac, Sala uplebis aseti concentrație, tavis halsi uko elementalura tarekneba. Tu misi zirita di mizania, rom sala upleba maximalura ceinar ciunosko, tundac vidre sa prezidentova di samut urmam de da Constituția Gounebaro Zalaši Ševdivar Mišem de grad Čatardebe sa prezidentu arčevnebi, ase čem tkhovaši mašin isuna darčes rogurs prezidenti. Haromel gadac kotileba sa arčev, sehla nam tulat čem gadac sa kote araris. Rați ce trebuie strategiul partenerului să reacție, să nu tu visa obiectivul mazerom unde chatardes concurentul unariani arceunebi. Amis garașe uric neva să martlian ce dege, xomasia. Mașin tkveni azrit, aris tu ara sac marisi is reagireba, rasati sini axtenen im sa arceunot sulebeptan dacă ușebit codexit sulebeps gulisnob, da se vizogatet garimas sulebeps, rasat aketeps dreschelis suleba reacția, aseti gamuk etili goirtadertel, როდესაც იყო მცდელობა ხელისუფლების მხრიდან უკუგების ძალამიეცად კანონისთვის, მაშინ იყო ამერიკის საელჩოს განცხადება მიუხედავად საშობაო არდადეგების და. Თუმცა სხვა შემთხვევაში დაუშვათ იგივე ფინანსურ შეზღუდვებთან დაკავშირებით, იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც მიიღეს სამოქალაქო შეკრები სამოქალაქო გაერთიანებების შესახებ კანონში, სხვა მკაფიო რეაგირება არ ყოფილა. Ratom tkveni azrit, tu ki mat intereshia kveqanashi konkurentun ariani archevnebis chatareba. Chemis azrit, memgoni ertjer da 60 unda gadavechvet imas, ro skhvisi khelit naris glejvis molodini ar unda kondes. Is rats gaaketa Amerikis Shertebuli Shtatebis elchma sashoba vartadagebis dros ra ganchadebats man datova da ris qualobas da ces kanoni sheitsvala. Mă ვთვლი რომ მე პირადად ამის მოლოდინიც კი არ მქონდა და მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის. Შესაბამისად Civil G-ზე გამოქვეყნდა ჩამონათვალი რა ცვლილებები არის შეტანილი და ასევე რადიო თავისუფლება ევროპამ გამოაქვეყნა ძალიან სერიოზული სტატია იმის კვალობაზე თუ როგორ 46 ცვლილების მიუხედავად როგორ არ არის გათვალისწინებული ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. Ехла амис შემდეგ ჯერი არის საქართველოსი არსებულ ოპოზიციურ პარტიებზე რომლებმაც უნდა გააპროტესტონ და უნდა თქვან რომ ყველა ის ცვლილება რომელიც შესულია პარტიის დაფინანსების კანონში და მიღებულია კიდე სხვა რეგულაციები ელემენტალურად მოდის კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში და ელემენტალურად მოდის წინააღმდეგობაში იმასთან რომ ადამიანებს აქვთ გამოხატვის უფლება. Ехла, tu ki adgilze opozicia amis seriozu lobirebas ar daiqs, lobirebas ki ara amis gamo khmaurs ar atekhaws. Namdvilat ase chemtkhovashi, garda ganchadebebisa da dafiksirebisa da faktis konstatatsiisa, nebismieri sva khmedeba chaitvleba utsxo kveqanashi charevis, utsxo kveqnis sashinao sakmeebshi charevis mtsdelobat. Რომელსაც არც ერთი დასავლური ქვეყანა არ გააკეთებს, განდა იმისა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩამოწერილია რა, დღის წესრიგი დაწერილია და ახლა თუ შეგიძლიათ ამ დღის წესრიგზე დაიწყეთ სერიოზული ქმედებების განხორციელება. Ჩვენი ოპოზიცია ჯერჯერობით ამ მიმართულებით, მე ვიტყოდი, არც თუ ისე ორგანიზებულად იქცევა. Იმ თვალსაზრისით, რომ მათ არ აქვთ ასეთივე დღის წესრიგი, რას უნდა მიიღნენ, რაზე უნდა გააკეთონ აქცენტი, რა უნდა რაზე უნდა
მიმართონ ყურადღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თუმცა ფრაგმენტული ტიპის განცხადებები ამის კვალობაზე კეთდება. Მე ვერ გეტყვით რას ელოდებიან, რას უცდიან, რატომ არ არის ამისკენ მიმართული და ასე შემდეგ. რატომ არის ასე, ანუ როგორ ხსნით ამ ქცევას თქვენი აზრით, თვითონ ოპოზიციის არგუმენტი? Ანუ საერთოდ საინტერესოა, ანუ ავიღოთ ის ოპოზიციური პარტიები, ვინც იყვნენ ადრე რვიანში. Ერთი ნაწილი, ანუ ორი პარტია აქედან, ესენი არიან ახალი მემარჯვენეები და ესენი არიან ქრისტიან დემოკრატები, გაურიგდნენ ხელისუფლებას თავის დროზე. Თქვეს რომ ამაზე მეტის მიღწევა, ანუ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით შეუძლებელია და დღეს ისინი დარჩნენ ისევ ამ გარიგებაში და არანერი ღია პროტესტი მათგან იმ ცვლილებებზე, რომლებიც აშკარად და ყველა შეფასებით არის გაუარესება იმ გარემოსი, რომელიც იყო მანამდე, სანამ შეთანხმება დაიდებოდა, მათგან არანაირი რეაგირება არ არის. მეორე მხრივ, ამ ოპოზიციის დანარჩენი ნაწილი, საიდანაც ოთხი პოლიტიკური ძალა დღეს უკვე არის ბიძინა ივანიშვილთან, ანუ გულისხმობ ასევე ზვია ძიძიგურს და კობა დავითაშვილსაც პიროვნულად ამ შემთხვევაში და ორ პარტიას, რესპუბლიკელებს და თავისუფალ დემოკრატებს. Ზვია ძიძიგური იყო გუშინ პირდაპირ საუბრის სტუმარი, რომელმაც თქვა, რომ ანუ დღეს საარჩევნო გარემო, ანუ ის რისთვისაც ისინი თითქმის ერთი წლის განმავლობაში იბრძოდნენ, აღარ არის მათთვის იმდენად აქტუალური, იმდენად რამდენადაც გაცილებით მნიშვნელოვანია ის, რომ ამომრჩევლის, ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დიდი რაოდენობა მივიდეს არჩევნებზე და რომ ეს ასე იქნება, მათ ამას უმტკიცებს ჩატარებული გამოკითხვები, სადაც ჩანს, რომ ამომრჩეველი არის ძალიან გააქტიურებული. Თქვენი აზრით, აქვს თუ არა საფუძველი მათ ასეთ სიმშვიდეს გარემოსთან დაკავშირებით და ხომ არ იქნებოდა მეტი აქტიურობა მათი მხრიდან საჭირო? Ანუ რამდენად საკმარისია იმის იმედად ყოფნა, რომ დაუშვათ არსებობს ივანიშვილის რესურსი და არსებობს ის პოტენციური ამომრჩეველი, რომელიც მივა არჩევნებზე და ვთქვათ იმის იმედი, რომ ნამდვილად მათ მისცემ თხმას. Თუმცა ამის შესახებ მოდით საუბარი სარეკლამო ბლოკის შემდეგ გავაგრძელოთ. რეკლამის დროა გადაცემაში, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით 2-409-460-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი. Თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსაც, მარინა ჩიტაშვილია ჩვენი სტუმარი, 2-409-460-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი და ზარი აქ ალბათონო მარინა ჩვენს ეთერში, მოდით მოუსმინოთ მაყურებელს. Გისმენთ ეთერში ხართ? Алло. Გისმენთ ეთერში ხართ? მოგესალმებით. გამარჯობა. ხელანდელ დღეს გილოცათ. თქვენც ასევე. ჩემი შეკითხვა ასეთი იქნებოდა. Რაში გამოიხატება ამერიკის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა? ეს მხოლოდ ავღანეთში კონტინგენტის გაზრდით შემოიფარგლება, თუ დაუშვათ იმ შემთხვევაში, როცა ორმაგი სტანდარტებით ხდება მისი, ესე იგი, წარმომადგენლობა, თუნდაც ბასის განცხადება 26 მაისთან დაკავშირებით, თუ კიდევ რაიმე შეიძლება მოლოდინი გქონდეს ამერიკის პარტნიორობასთან დაკავშირებით? დიდი მადლობა. გისმენთ ხოლმე. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა კითხვისათვის და ესეთი კითხვა, რომ რაში გამოიხატება ამერიკის ჩვენთან პარტნიორობა, ძალიან ხშირად ისმის და ამერიკის დათანაშაულება, რომ მას ორმაგი სტანდარტები აქვს ჩვენთან მიმართებაში, მე სულ ცოტა მგონია, რომ არასწორია და 26 მაისთან დაკავშირებით ბასის განცხადება გახლდათ, მე მგონი ძალიან არც თუ ისეთი, როგორ თქვა, აღშფოთებისაგანი, მან თქვა, რომ ეს იყო ძალის გადამეტება და ის მან მოითხოვა გამოძიება. Მე მგონი ეს. თუმცა ხაბატონი ალბათ იმ განცხადებას გულისხმობდა, რომელიც დარბევამდე გააკეთა. დარბევამდე მან გააკეთა განცხადება, იმას არ შეეძლო ეთქვა, რომ დარბევა იქნებოდა ესეთი სასტიკი ფორმით და განცხადება მან გააკეთა ზუსტად იმის კვალობაზე, რომ სახელმწიფომ გააკეთა განცხადება, რომ 12 საათზე თქვენ გეწურებათ ვადა. ასეთ შემთხვევაში ბასმა გააკეთა განცხადება იმის კვალობაზე, რომ თქვით გაითვალისწინოთ, რომ გაგაფრთხილეს. ხო, და მის შემდეგ რაც მოხდა დარბევა, ასეთ შემთხვევაში ბახსმა გააკეთა განცხადება, რომ ადგილი ჰქონდა ძალის გადამეტებას და ის კატეგორიულად, ნუ კატეგორიულად არ ვიცი, მაგრამ მან თქვა, რომ აუცილებელია, რომ ჩატარდეს გამოძიება. ეხლა რაში გამოიხატება ამერიკის
strategiul partenerilor ba ce întârmi martevașe, oțițelis ganmalo bașe, toki sakartvelo tundați seti rogoricari dres, aris americii șertebul statebe, sta eurocavșiris coagnebis damsahoreva. Da uriata zrvațels, șemosuli, erti miliardi dolari, pirda, pirda, hmare bisahit, aris isrom, edat cu entres, tunde ce guzulia, am studia și vigide de la paracovde, araberi rotkoa, imot miliard dolari zero, mălmați pactul privat uzrunul cu samitrilis განმავლობა უკვე მეოთხე წელი დაიწყო ჩვენი არსებობა ეკონომიკური კრიზისის ფონზე. Ამიტომ ის რაზედაც არ ლაპარაკობთ ყოველდღე და გონია რომ ეს ჩვენი ასე ვთქვათ ჩვენი დამსახურება არა, ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის დამსახურება. Ეს არის იმ პერიოდში გაღებული თანხა, როდესაც ამ ადამიანებს თვითონ ჰქონდათ ეკონომიკური კრიზისი. Ამიტომ ავღანეთში ჩვენი მონაწილეობა არის ფაქტობრივად დადასტურება იმისა, რომ დიახ, ჩვენ ვაღიარებთ მათ დახმარებას და დიახ, ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად. Წინააღმდეგ შემთხვევაში ავღანეთში ჩვენი ჯარის მონაწილეობის გარეშე შეიძლებოდა ყოფილიყო სრულიად სხვა გვარი სიტუაცია. Და უფრო მეტიც, ასეთ შემთხვევაში მე ერთჯერ კიდე მინდა გავიმეორო, ეს არის ჩვენს ინტერესებში და არა იმდენად ინტერესებში იმისა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს შტატები ან ვერ ჩაატარებდა ოპერაციას, ან არ იქნებოდა ან ავღანეთში და ან ერაყში. Ზარია, ისევ ჩვენს ეთერში მოდით მოუსმინოთ მორიგ მაყურებელს. Გისმენთ თქვენ ეთერში ხართ? Გამარჯობათ. Გამარჯობათ. Დღევანდელ დღეს გილოცავთ. თქვენს გილოცავთ, დიდი მადლობა. წმინდა წყალი გადაშმოდის სრულიად საქართველოს მომავალს. Და თქვენც აგრეთვე. Მე უფრო ვიტყოდი, შეკითხვა არა მაქვს ისე. Როგორც მე მინდა ქალბატონ მარინას დაუდასტუროთ, ჩემი უდიდესი სიმპათია. Ვალდობთ ქალბატონ. Ეს არის უჭკვიანესი ქალბატონი. Შეფერწოთ. Და მართლაც არ შეიძლება ასეთი ქალბატონის აზრი და ასეთი ქალბატონის არსებობა არ გამოიყენოს. Აი ჩვენ სინამდვილეში ჩვენმა მთავრობა. Ძალიან დიდი მადლობა. Didi madloba, zaristvis khalbatoni Marina, davubrundebit chemshekhvas, romelits reklamis tsin dagisvit. Საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, დღეს ოპოზიციის არც ერთი ფრთა აღარ აქტიურობს, ანუ ერთნი შეგუებულნი არიან იმ ცვლილებებს, რასაც იღებს ხელისუფლება, მეორენიც თითქოს შეგუებულნი არიან, ამ შემთხვევაში გულისმობ იმ პოლიტიკურ ძალებს, ვინც არის დღეს ივანიშვილთან, როგორც პარტიებს, ასევე პიროვნულად. Და ისინი ამბობენ, რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ საზოგადოება არის გააქტიურებული, და მთავარია საარჩევნო ყუთთან მივიდნენ ადამიანები და დაუჭირონ მათ მხარი. Რამდენად ეთანხმებით, რომ ეს არის ეს სიმშვიდე და უშუალოდ ამ გარანტიით არის დასაშვები დღეს. Მაშინ როდესაც ხელისუფლება ძალიან მკაცრად და მკაფიოდ ამასთანავე კანონით ზღუდავს ფინანსებს ერთი მხრივ ოპოზიციის ხელში არსებულს და მეორე მხრივ ასევე პრაქტიკულად იკანონებს ნელ-ნელა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას თავისთვის. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა და პასუხი გახლავთ ესეთი. Აბსოლუტურად არ არის საკმარისი მოლოდინი იმისა, რომ თავარია ბევრი ხალხი მივიდეს და ეს ჩვენ გარანტირებული გვაქვს. Ამ ეტაპზე დღეს რო ტარდებოდეს არჩევნები, მე ამ დებულებას კიდევ შემიძლია რომ დავეთანხმო. Მაგრამ რადგან არჩევნები ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე ვიცით დღევანდელი მონაცემებით, რომ ტარდება ოქტომბერში, ოქტომბრამდე არის კიდევ 9 თვე. 9 თვის განმავლობაში ხელისუფლება რას გააკეთებს იმისათვის, რომ ამ ადამიანებს უთხრას ან მოდელირება ან სიტუაცია შექმნას ისეთი, რომ ამდენი ხალხი აღარ მივიდეს, ჩვენ არ ვიცით. Ეს ერთი. Მეორე, ის რომ არჩევნების მოგება გადავიტანოთ მხოლოდ ერთ ფაქტორზე, არის იმ თავითვე წამგებიანი სტრატეგია. Და მესამე, იმისათვის რომ ბევრი ხალხი მოვიდეს, ისე როგორც გარკვეული რაოდენობა, კრიტიკული მასა მუდმივად მიმსვლელი არის არჩევნებზე, რომ იმისა ნაციონალური მოძრაობის მხარდასაჭერად, ასევე უნდა არსებობდეს დიდი რაოდენობა ხალხისა იმ აქტივობების მხარდასაჭერად, რასაც ოპოზიცია აკეთებს. Თუ კი ოპოზიცია იქნება გულზე ხელდაკრეფილი და ითქვის, რომ ჩვენ მაინც მოვიგებთ, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანებს მობეზრდათ, ასეთ შემთხვევაში მე ერთჯერ კიდევ ვიმეორებ, თუ მე არ მეცოდინება, რისთვის უნდა მოვიდე,
Așa ni mușaus clasicuri modeli, și ce uli, ce rigiobi, și ce uli, hins. Tistui sunt amovite. Tu mi-ai armeț din evara, opoziția proteste psi mesro, și mi-aș fi zgude upleba. Tu opoziția ara proteste psi mesro, turme nu-i tu cu trom, gangeblepsa, da guvernatorem și uzlui etrom, igon, propaganda și da agitația și monațile oba. Tu armeț din evara, mei istrom. Mai constituția rupleve vii mezgudeva. Tu ar mai cedine ba mai isrom. Tu ar mai vinme ar mai urtuiesi mezrom. Regulatii scoală baze rasnicneaz. Iri bad dacă avșire boli juridiuli an fizicuri piri. Așa cei trăvași pate să ansit cu cazlente. Așa cei mugonili arare. Așa cei trăvași sulaclosu zavar temesne racuia. Zoparta zoparca este mai mune biciagle ba amuștel. Rugurți iri bad dacă avșire boli fizicuri piri vii. Mi tare cei sânda maciori scoba sau ragat. Nu limiteli exumi. 30%, iar absolutul atât de greu genom zevart, ați copilul. Rodesat, helși micireaus, me, avem în aer, tipic 6-2, romelic ar idzileva garantia, tavisupali, te samartliani, arcevnevis, ceantarevis. Rodesat, mideus, țin, rom, es ar și idzileva mohtes. Rodesat, ola persu tavidava nebot. Საზოგადოებრივ ორგანიზაციებს ეკრძალებათ, იმ თავითვე ეკრძალებათ, პოლიტიკურ სუბიექტებად გახდომა. Მე არ ვიძახი იმას, რომ ოქტომბრამდე მივახცევთ იმას, რომ პოლიტიკურ სუბიექტებად გადავიქცეთ. Მაგრამ რატომ არ შეიძლება ყველაფერი ეს გახდეს ოპოზიციის სამუშაო თემა? Თუ კი ჩვენ გვინდა მოვიდეს ოპოზიცია, რომელიც აპირებს დემოკრატიული ქვეყნის აშენებას. Მე, როგორც ერთი რიგითი აღმრჩეველი, ხო უნდა ვიყო დარწმუნებული, გარდა იმისა, პირობითად ვამბობ, რომ არ მინდა კიდევ დავინახო ნაციონალური მოძრაობა, ისინი ვინც მოდიან, ასეთ შემთხვევაში, მინდა რომ ჯეროდეს მათი და ვიცოდეთ, ისთვის მოდიან ისინი. Თორე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ნაციონალური მოძრაობის კვალობაზე და სააკაშვილთან ერთად, კიდევ კენჭს იყრიდა სხვადასხვა ოპოზიციონერებიც, ხო? Რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ არა ვართ სააკაშვილი და ვართ სხვები. Რამდენი ხმა მიიღეს იმ ადამიანებმა? Მე მგონი არ მოუღიათ ბევრი ხმა, ხო? Მისული აღმრჩეველი აძლევდა ყოველთვის იყო სააკაშვილი და ვიღაცა სხვა და ყოველთვის იყო ნაციონალური მოძრაობა და რომელიღაცა პარტიები, რომლებიც 4%-იან უკაცრავად 4 არა 7% იყო, მე 5-ზე ჩამოვიდა ამ ბარიერს, ან ლახავდნენ, ან არა. Ეს ხო არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ თქვენ კი ეძახით თქვენ თავს ოპოზიციონერს, მაგრამ თქვენ რომ ოპოზიციონერი ხარ, მეც ხო უნდა ვიცოდე ამის შესახებ. Და იმისათვის რომ მე ვიცოდე, ასეთ შემთხვევაში თქვენი ქმედებები უნდა იყოს განსაზღვრული. Თორე ასეთ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ეს სიტუაცია, მივედი, გამოვცხადე, ყველა გადავხაზე და ამით დავამთავრე. Მაშინ გამოცხადების კვალობაზე არჩევნების შედგა და არჩევნების კვალობაზე ისევ ნაციონალური მოძრაობა მიიღო ყველაზე მეტი ხმები. Აი ესეც შეიძლება რომ მოხდეს. Კიდევ რა ბერკეტი შეიძლება ჰქონდეს ოპოზიციას გამარჯვებისთვის? Ანუ ერთი ეს არის საარჩევნო გარემო, რომელიც მათთვის აშკარად არ არის დღეს კომფორტის შექმნილი, კომფორტული, უფრო სწორედ კომფორტის შექმნელი. Მეორე მხრივ, არსებობს საზოგადოებაში მოსაზრება და სხვა შორის მინდა აღნიშნო, რომ ხშირია იგივე ჩემს რადიოსაათში ზარები ამასთან დაკავშირებით. Არის საზოგადოების გარკვეულ ნაწილში მოთხოვნა იმის შესახებ, რომ დაუშვათ კოალიციაში იყოს მეტი პოლიტიკური ძალა გაერთიანებული. Და ძირითადად ასახელებენ ხოლმე ეგრეთ წოდებულ ეროვნულ პოლიტიკურ ძალებს. თუმცა, როგორც აჩვენა ბოლოს პერიოდში ჩატარებულმა გამოკითხვებმა, ფაქტია ისიც, რომ ივანიშვილის ჯერ კიდევ არ შექმნილმა პარტიამ პრინციპში თითქმის სრულად წაიღო, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ნაწილი წაიღო ოპოზიციური ხმების. Დანარჩენ ოპოზიციას გულისხმობ. აქედან გამომდინარე, ანუ თქვენი აზრით, აქვს თუ არა აზრი და არის თუ არა საჭირო კოალიციაში კიდევ უფრო მეტი პოლიტიკური სუბიექტის ყოფნა? Ანუ ერთი მხრივ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს აქვს ამის სურვილი, ყოველ შემთხვევაში გამოხატავენ ამას ასე. მეორე მხრივ გამოკითხვები აჩვენებს იმას, რომ დაუშვათ ეს ოპოზიციური პარტიები დღეს მაინც და მაინც დიდი ელექტორატის მატარებლები არ არიან. Მაგრამ არის კიდევ ერთი ფაქტორი, ამ ოპოზიციურ ძალებს შეუძლიათ დაუშვათ ნეგატიური როლი ითამაშონ კოალიციასთან მიმართებაში. Ну, თუნდაც ლეიბორისტების მაგალითს მოვიყვან, რომლებიც ყოველდღიურად აწყობენ ბრიფინგებს იმასთან დაკავშირებით, რომ დაუშვათ მოხდეს დისკრედიტაცია ივანიშვილის და მის გარშემო ოპოზიციურ ძალების. Ანუ რა არის ოპტიმალური გამოსავალი, როგორ ვფიქრობთ? Ისე ძალიან საინტერესო ფაქტია ახსენეთ პირდაპირ აი ჩემს
გაოცებას კი არა, ესე იგი ღიმილს იწვევს ის ფაქტი, რომ თუ კი ლეიბორისტული პარტიისათვის ნაციონალური არხების ეთერი აბსოლუტურად ხელმიუწვდომელი იყო ხოლმე გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ოქტომბრის თვიდან დღე არ იქნება ისეთი, რომ სულ ცოტა ერთი სამი წუთი მაინც არ დაეთმოს და ისინი ძალიან აქტიურად არიან მომართულები ივანიშვილის და მასთან ასოცირებული, მე ვიტყოდი მარტო ივანიშვილის არა, მასთან ასოცირებული პარტიების თუ მედია საშუალებების მიმართ თავიანთი ნეგატიური დამოკიდებულებების გამოსახატავად, რომელიც თავისთავად ბადებს კითხვას, როდის აქეთ გახდნენ ასეთი მისაღებები ეროვნული ნაციონალური არხებისათვის და მედია საშუალებებისათვის ლეიბორისტები და რატო უთმობენ მათ ამდენ დროს, ეს ერთი კითხვა. მეორე კითხვა გახლავთ ესეთი, რომ წაიღო თუ არა ივანიშვილმა, რამდენად ადეკვატურია მოთხოვნა, რომ კიდევ უფრო მეტი გაერთიანდეს. Модит მე ხა ცოტა უკან დავიხევ, იმიტომ რომ უკან დავიხევ, მე გულისხმობ დროში უკან წავალ. Маше, როდესაც ბოლო არჩევნები ტარდებოდა, მე გულისხმობ როგორც საპრეზიდენტო, ასევე საპარლამენტო, ასევე თვითმმართველობის არჩევნების დროს, მე მივეკუთვნებოდი იმ ცირე ჯგუფს, რომელიც მუდმივად ამბობდა, რომ დროა ოპოზიცია გაერთიანდეს ერთი ქოლგის ქვეშ და გამოვიდეს როგორც ერთიანი ფრონტი, მიუხედავად მათი იდეოლოგიური განსხვავებულობებისა, თუმცა ერთჯერ კიდევ ვიმეორებ, რომ მე ძალიან დიდ იდეოლოგიურ განსხვავებულობებს მათ შორის ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოში მცხოვრებ ყველა ადამიანს ნამდვილად უნდა, რომ საქართველო იყოს დამოუკიდებელი და აყვავებული ქვეყანა. უბრალოდ საქმე ის არის, რომ თითოეული ჩვენთაგანი ცოტა სხვადასხვანაირად ხედავს იქამდე მისასრულ გზებს. არც ერთი ადამიანის სურვილებში, რომ ურჩევნია იცხოვროს კარგად ვიდრე ცუდად, მე ეჭვი არ მეპარება. შესაბამისად, მე ვერ ვხედავდი სხვაობას, რომ არ მოიძებნოს ზოგადი ერთი მთლიანი გადამფარავი აზრი, რომლის ქვეშაც ყველა ეს შეიძლება გაერთიანდეს. აქედან გამომდინარე, ყოველთვის პასუხი მესმოდა ესეთი: ოჰ, არა, ჩვენ სხვადასხვა, ისინი გვაქვს შეხედულებები და ასე შემდეგ. ადამიანს ჩვეულებრივ მომრჩეველს ნამდვილად არ აინტერესებს თქვენი აზრი კონკრეტულად როგორ მიაღწევთ მიზანს, ადამიანს აინტერესებს ერთი ნახოს ერთობა, რომელსაც უნდა საქმის კეთება, რომელშიაც ის თავის ადგილს იპოვის. ამიტომ დაკვეთა იმაზე, რომ უკეთესი იქნება, რომ ბევრი გაერთიანდეს ერთად, ფაქტობრივად იყო, არის და შეიძლება ამ საომალოდ ოქტომბრის არჩევნებზედაც იმუშაოს, რომ რაც უფრო ბევრი ხალხი იქნება გაერთიანებული, უფრო უკეთესი. მაგალითად, საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც დაარსდა ქართული ოცნება, ჩემი აზრით, ზუსტადაც უნდა ყოფილიყო ის ადგილი, სადაც რაც შეიძლება ბევრი ადამიანი გაერთიანდებოდა, მე გულისხმობ არაპოლიტიკური ნიშნით, არამედ იმ ნიშნით, რომ ეს იქნებოდა ადგილი, რომელიც ფაქტობრივად უზრუნველყოფდა მობილიზაციის და მონაწილეობას იმისას, რომ დიახ, ეს ჩვენა ვართ ადამიანები, რომლებსაც გვინდა, რომ ვიცხოვროთ უკეთესად, ხო? რაც შეეხება პოლიტიკური, მე საერთოდ როგორ თქვა ხა, მაინც და მაინც არ მიყვარს ეს პოლიტიკური პარტიები, ზოგადად არ მიყვარს პოლიტიკური პარტიები, იმიტომ რომ ყოველთვის ნებისმიერი პოლიტიკური პარტია აწესებს გარკვეულ ჩარჩოს და მე როგორც აკადემიური სფეროს წარმომადგენელი უპირატესობას ვაინიცებ ჩარჩოს არარსებობას, იმიტომ რომ ერთადერთი განვითარება არის მაშინ, როცა ყოველთვის შეგვიძლია კითხვის ნიშანი დასვა. შესაბამისად, პოლიტიკური პარტიებს ნამდვილად შეიძლება ჰქონდეთ გარკვეული შეზღუდულობა იმ თვალსაზრისით, ვისთან ითანამშრომლებენ და ვისთან არ ითანამშრომლებენ. მაგრამ კოალიციის შექმნის კვალობაზე მე ყოველთვის მომყავს ესეთი მაგალითები, რომ საიუდისიც და ეროვნული ფრონტიც, ესტონეთი და ლიტვა, იყო კოალიცია, რომელშიაც უკიდურესი მემარჯვენეებიდან და ულტრანაციონალისტებიდან ულტრამემარცხენეებამდე ყველანი იყვნენ გაერთიანებული გარდა კომუნისტების. თუ შესაძლებელი იქნება ასეთი ტიპის გაერთიანების არსებობა, ანუ დაკვეთა ამაზე, არსებობს ამაზე, თუ არსებობს დაკვეთა ამაზე, მაშინ ალბათ ამ გამოკითხვებით უნდა გამოჩნდეს. იცით რა, ეს უნდა გამოჩნდეს არა მარტო გამოკითხვებითაც, არამედ ეს უნდა გამოჩნდეს იმით, თუ რამდენი ადამიანი აცხადებს სურვილს გაერთიანდეს ამ ერთობაში. ხელწასაკრავი ამ წუთას არავინ არ არის, იმიტომ რომ ნებისმიერი ერთი ხელწაკრული ადამიანი, რომ შენ კი და შენ არა, ასეთ შემთხვევაში შეიძლება წარმოადგენდეს გარკვეულ ელექტორატს.
მიმეორებ პოლიტიკური კოალიცია როცა ყალიბდება, ასეთ შემთხვევაში კოალიცია შეიძლება ქონდეს უზოგადესი მიზანი. მოვიგოთ არჩევნები. Da, mere, rozese ce valt parlament, ce mere, da, vișalut, ce ne ideologie, vișalut. Esetski še ile ba igos. Ubralut, ce mi se azrit, unda igos, gata, opozicija sunda konde, sertimișnulat, gansas guli, ce ne mizania, movigut arčevne, bide, movidet, heli su pleba. Salian Didi Madlova. Marina Citașuli, o ce niste umari, me atsatam de gem și dobit, pirda pirisa ubist, umari dresikneva, mamuk areșice, tot așa și chisa informația o gamoșo bagag, zeleps, maestro se te zdrobit.